Ეს იქნება შანსი ფერმერებისთვის, რომ მათ შეძლონ მაღალხარისხიანი პრემიუმ კლასის ჩაით უზრუნველყონ როგორც საქართველოს ბაზარი, ისე განახორციელონ ექსპორტი მსოფლიო ბაზარზე. განაცხადა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველმა მოადგილემ გიორგი ხანიშვილმა კოოპერატივებისთვის თანამედროვე ტექნიკის გადაცემის პროცესზე, რომელიც ზესტაფონში სასოფლო ტექნიკის სადგურში მოეწყო. Imeretis, Guris da Samegrelos cooperativeps, ex cooperativs gadavecit. Danadgarebi, sagnobi danadgaria, sashrobi danadgaria, sagrekhi danadgarebia, romelta meshoobit isini ukve shezleben tavis partobshi moqvanili magalkhariskhiani chais gadamushaobas, ertis khriv gaoape gaiapeben tvidghirebulebas, meores khriv shezleben moemsakhuron cooperativis irglu arsebul damatebit plantatsieps da shezlon erdgarovani magalkhariskhiani premium klasshi gasasvleli chait uznorqon rogorc sakartvelos bazrebi. Ისე გავიდნენ სოფლიო ბაზრებზე ექსპორტი. Იმერეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ვიად შალამბერიძის განცხადებით ჩაის წარმოება იმერეთის რეგიონისთვის ტრადიციულია. სასოფლო სამეურნეო მიმართულებით სახელმწიფო პროგრამები მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა ყველა იმ კოოპერატივისთვის და ფერმერისთვის, რომელსაც ექნება სურვილი ჩაერთოს სოფლის მეურნეობაში და შექმნას დოვლათი. Programis parlepsi chais tsarmoebistvis saciro 643000 laris ghirebulebis danadgarebit jamshi 14 sasoplo sameurneo kooperativs gadaetsa. Იმერეთის რეგიონი ტრადიციულად ლიდერი იყო ჩაის წარმოებაში და შესაბამისად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს აღდგეს და დღევანდელ დღესაც ლიდერია, თუმცა ძალიან ბევრი გვაქვს კიდევ სამუშაო იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი რესურსი გამოვიყენოთ და სახელმწიფო სწორედ აი ესეთი პროგრამებით დაუდგება ყველა იმ კოოპერატივს თუ ყველა იმ ფერმერს, რომელსაც ექნება სურვილი, რომ ჩაერთო სოფლის მეურნეობაში და შექმნას დოლარი ჩვენს ქვეყანაში. ფაქტობრივად, რომ არ ყოფილიყო სოფლის მეურნეობის სამინისტროს ახმარება, ნამდვილად ვერ შეძლებდით ამხელა პლანტაციის ვერც რეაბილიტირებას, ვერც წესრიგში მოყვანას და შემდგომ ის გადამუშავებას. შესაბამისად, სახელმწიფოს მხრიდან ეს მხარდაჭერა არის მეურნეობისთვის, ჩაის მწარმოებლებისთვის უმნიშვნელოვანესი. საქართველოს მასშტაბით პროგრამაში ქართული ჩაი რეაბილიტირებული ფართობი მილიონ ჰექტარზე მეტია. სოფლის განვითარების სააგენტოს თანადაფინანსება 3 მილიარდ ლარს აღემატება. Programa Kartuli Chai Oriatas Teksmetit Lidan Horcial Debada Misi Mizania Sakartoloshi Arsebuli Chais Plantatsievis Potentialis Efektiani Gamoqeneba Adgilobrivi Chais Tsarmoebis Zrdis Khelshetsqoba Tvituzrunoqopis Donis Amagleba da Saeksporto Potentialis Mateba.